სოფლის მეურნეობის სამინისტრო ფერმერებისთვის ბოსტნეულის ჩითილების დარიგებას აგრძელებს. ამჟამად სამინისტრო თანადაფინანსებით კეტრის ჩითილებს გასცემს. მიზნობრივი პროგრამის ბოსტნეული კულტურების ტერიტორიის სარგავი მასალით ფერმერთა უზრუნველყოფის ხელშეწყობა ფარგლებში პომიდორის ჩითილები უკვე გაიცა, ეტაპურად დარიგდება ბადრიჯნის და ბულგარული წიწაკის ჩითილებით. პროგრამის განხორციელება ქობულეთიდან და ხელვაჩაურიდან დაიწყო და იგი რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტს მოიცავს. პროგრამის ფარგლებში სულ 3 მილიონზე მეტი ჩითილი გაიცემა, თვითონ ენერგიისთვის მოსახლეობა 5, ხოლო სამინისტრო 12 თეთრს გასცემს. ბიუჯეტიდან პროგრამისთვის 521.000 ლარია გამოყოფილი ჩითილების გადაცემის პროცესს დღეს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე დაესწრო. როსტოფ შერვაშიძის განცხადებით სპეციალურად გამოყვანილი ენერგები მაღალი მოსავლითა და ხარისხით გამოირჩევა. შაშანაც იყო ეს ენერგები, მაგრამ წელს უფრო დაბალ ფასებშია, უფრო მისაწვდომია, ხელმისაწვდომია და გუშინ დაიწყო დღეს და გუშინ პამიდორია ვიღე და დღეს მაგალითად კიტრის ენერგებია ვიღე. კი დავთესებ, მაგრამ ჩვენთან არის ცივი ადგილი ძალიან და არამოდის მალე, არ მოდის. სანამ მოსვლა დააპირა, იგერ პეპელამ შეგვიჭამა, აქეთ რაღაცამ შეგვიჭამა და მოსხმა აღარ დაგვინახია. ეს უკვე ადრე გამოყვანილი ჩითილებია და ამას ახლა ჩქარამ მოასწრებს მოსავლის მოცემას. მიიღო მონაწილეობა ამ პროექტში, ტენდერში შეფეს საქართველოს სათბურების კომპანიამ, რომელმაც უკვე შეასრულა და 3 მილიონი ჩითილი გამოიყვანა. 2-3 დღეა დავიწყეთ ჩითილების გაცემა მოსახლეობაზე. ვაგრძელებ, თვით დაფინანსებით არის 5 თეთრი ციხის მოსახლე, დანარჩენს მთავრობა ჩუქნის 12 თეთრს.